მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ბაქრაძე, საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მრჩეველი, ეკონომისტი, მაკროეკონომისტი და დღეს მინდა ცოტა ისეთი იმპროვიზებული ლექციაც არის, უბრალოდ საუბარი იმაზე, თუ რატო არის ზოგადად ეკონომიკა საინტერესო, რატო არის კარგი, პერსპექტიული და საერთოდ რატო გვჭირდება ჩვენ რაც შეიძლება ბევრი კარგი ეკონომისტი. ეკონომიკას ბევრი პლუსი აქვს, ანუ მეცნიერება არის, ჩამოყალიბებული მეცნიერება არის, თუმცა მეცნიერება არის ძალიან ახალგაზრდა. რეალურად განსაკუთრებით მაკროეკონომიკას რაც შეეხება, ეკონომიკა ახალი შექმნილი არის პრაქტიკულად, ხო, განსხვავებით ფიზიკისგან, ან ქიმიისგან, ან მით უმეტეს მათემატიკისგან, ეკონომიკა ეხლა იქნება, რეალურად ეხლა სწავლობენ ეკონომისტები იმას თუ რა კანონები მართავს ეკონომიკას და ამიტომ ამდენად ძალიან საინტერესოა იმათვის, ვისაც ზოგადად მეცნიერება აინტერესებს. ანუ გასაგებია, რომ ზოგადად მეცნიერება დაინტერესება არ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად ეკონომისტი გახდება, აუცილებლად ქიმიკოსი, სხვა ინტერესიც უნდა იყოს, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ ეკონომიკაში ძალიან ბევრი არის აღმოსაჩენი, ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ ეკონომიკა სულ რომ ადამ სმითით დავიწყოთ, რამდენი გავიდა 200-250 წელი, პრინციპში ადამ სმითის და თუნდაც რიკარდოს ეკონომისტები კლასიკური გაგებით, ანუ დღევანდელი გაგებით არ იყვნენ მოაზროვნეები, რომელიც მათ შორის ფიქრობდნენ რაღაცა ეკონომიკურ საკითხებზე და რაღაცა ერთასი დოვლათზე და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ საინტერესო არის იმდენად, რამდენადაც ძალიან ბევრი რაღაცა გვაქვს ჩვენ აღმოსაჩენი, ძალიან ბევრი რაღაცა გვაქვს ჩვენ სასწავლი. ხო, როდესაც ადამიანი მაგალითად ხდება ფიზიკოსი, ფიზიკა იმდენად განვითარებულია, იმდენად დიდი არის, რომ ჯერეთი შეუძლებელი არის რომელიმე ადამიანი მთლიანად კი არა და 1/1000-ს იცნობს ფიზიკის იმ ფიზიკის რაც ახლა არის და როგორც წესი ადამიანები რომელიც ფიზიკის ერთ ნაწილს სწავლობენ, იმათ არ ესმის ადამიანებისა რომელიც ფიზიკის მეორე ნაწილს სწავლობენ. ხო, ადამიანი რომელიც ველის თეორიაში მუშაობს, ძალიან გაუჭირდება იმ ადამიანის გაგება, რომელიც არის მყარიტანის თეორიაში მუშაობს ან თერმოდინამიკაში ან სადაც, ხო? ანუ იქ იმისათვის რაღაც ახალი შექმნა ძალიან წინ უნდა წახვიდე, ძალიან ღრმად უნდა შეხვიდე და იქაც წერტილოვანი აღმოჩენები არიან ძალიან იშვიათად არის რაღაცა დიდი მასშტაბური, როგორც წესი მნიშვნელოვანი, მაგრამ პატარ-პატარა აღმოჩენები იმ კუთხით, რომ კიდე ცოტაზე გაწევს ჩვენს ვთქვათ აღქმას იმისა თუ როგორ მუშაობს სამყარო. ეკონომიკაში ეგრე არ არის, ეკონომისტებს როგორც წესი უკეთ ესმით ერთმანეთის, ეკონომიკა კი ეხა დღეს რამდენიმე მნიშვნელოვანი ვთქვათ ნაწილისგან შედგება, პირველ რიგში ეს არის მაკრო და მიკროეკონომეტრიკა. მიკროეკონომიკა ბევრად უფრო მეცნიერული არის, ვიდრე მაკრო. მიკროეკონომიკა არის ჩამოყალიბებული, ვთქვათ, მათემატიკური კუთხით რო შევხვდით, აქ არის თეორემები, იქ არის დამტკიცებები, იქ არის მნიშვნელოვანი მათემატიკური აპარატი, ძალიან სერიოზული და მიკროეკონომიკას აქვს ის პლუსები, რომ მან უფრო მეტი რაღაცის გაკეთება შეიძლება. ვისაც მიკროეკონომიკა აინტერესებს, იქ შეიძლება ექსპერიმენტების დადგმა, იქ შეიძლება რაღაც თეორიების შემოწმება ბევრად უფრო მარტივად, ხო? თამაშთა თეორია, რომელიც მიკროეკონომიკის ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული ნაწილი არის, სულ ახალი შექმნილი არის. თუ გვაქვს ნანახი ეს beautiful mind, ხო? როგორ ეს გონების თამაში თუ რასაც ქვია, ხო? ქართულად როგორც იყო ჯონ ნერსი, აი დაახლოებით იმპერიის 40-50-იან წლებში არის შექმნილი და პრინციპში ძალიან ბევრი რაღაცა ეყნობა თამაშთა თეორიას. ჩვენ რომ მიმოვიხედოთ, ყველგან დავინახავთ თამაშთა თეორიის ელემენტი, შეიძლება არც ვიცოდეთ, მაგრამ ძალიან ბევრ რაღაცაში ჩანს აი ეს მიკროეკონომიკა, ეს თამაშთა თეორიის ელემენტი. იგივე რო ავიღოთ როგორ დაყავთ ჩვენთან მანქანები, ხო? ჩვენ ყველა ვიცით, რომ ჩვენთან საქართველოში წესებს პრაქტიკულად არ იცავენ, ხო? ნუ ან ძალიან ისე იცავენ, ძალიან იშვიათად რომ ვთქვათ, ერთ ზოლში მიდიოდეს ადამიანი, არავის არ ჩაუჭრას, ან ვიღაცამ არ ჩაგიჭრას, ხო, ძალიან რთული არის და ეს პრინციპში არ არის იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ რაღაცნაირად შინაგანად ცუდი ხალხი ვარ და მიდრეკილები ვარ წესების დარღვევისკენ. არა, ეს არის უბრალოდ აი ნეშის ერთ-ერთი სწორობა, ხო? როდესაც ყველა არღვევს, როდესაც ადამიანი არღვევს, ხო? საუკეთესო სტრატეგია არის შენს დაარღვიო წესები. წინასწარ შემთხვევაში ის უკეთეს სიტუაციაში აღმოჩნდება და შენ უარეში. ამიტომ არის, რომ პრაქტიკულად ყველა ცდილობს დაარღვევს, თუ ვიღაცა გავიდა თავისი ზოლიდან და სხვა ზოლიდან შეუხვია, მერე მაგას მოყვება მთელი კუდი. არა იმიტომ რომ ის ყველა ცუდი ადამიანი, უბრალოდ იმიტომ რომ ისინი ხედავენ შესაძლებლობას და რა კი ის უხვევს
სხვებიც მიყვებიან უკან, ხო? ამიტომ ძირითადად იჩაგრება ის ადამიანი, რომელიც განსაკუთრებით წესი არის, ცდილობს არ დაარღვიოს წესი, ხო? მაგრამ ეს არის ერთ-ერთი წონასწორობა. თამაშთა თეორია გვეუბნება, რომ ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ორი წონასწორობა, როცა ყველა იცავს თამაშის წესებს, ყველა იცავს საგზაო წესებს. იმიტომ რომ იგივე ქართველი მძღოლები, რომლებიც ხდებიან საზღვარგარეთ, კაციშვილი არ არღვევს წესებს, იქ მიდიან როგორც საჭირო არის, იქ აჩერებენ მწვანერო ციმციმებს, იქ თავენ აქვეა ციმციმა მაშუკი ქვია პავაროტნიკს სწორად ქართულად იქ იცავენ ზოლებს, ყველა ერთ ზოლში მიდის, არავინ არის არ უჭერს, ხო? იგივე ხალხი ზუსტად, რომელიც აქ არღვევს, იქ იქცევა აბსოლუტურად, იმიტომ იქ არის, ასე ვთქვათ, კარგი წონასწორობა და ჩვენთან არის ცუდის წონასწორობა. და აი ესეთ რაღაცეებს სწავლობს თამაშების თეორია და მე ეს მაგალითი იმისათვის მოვიყვანე, რომ მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ეკონომიკა არ არის რაღაცა განყენებული მეცნიერება. ეკონომიკა არის რეალურად მეცნიერება, იქნება ეს მიკრო თუ მაკროეკონომიკა, ეს რეალურად მეცნიერება ადამიანების გადაწყვეტილებების შესახებ. რა განაპირობებს ადამიანების ქცევას, რა განაპირობებს ადამიანების გადაწყვეტილებებს, რატო ვიქცევით ისე, როგორც ვიქცევით. და ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, იმიტომ რომ ჩვენ ყველას გვირჩევნია რაღაცნაირად მოვიგოთ, ვიდრე სხვებმა მოვიგონ და ჩვენ წავაგოთ. ეს არის ჩვეულებრივი ადამიანური გადაწყვეტილება, რაციონალური ადამიანის გადაწყვეტილება არის, რომელსაც არანაირი კავშირი არ აქვს იმასთან, შინაგანად კაი ტიპები ვართ თუ ცუდი ტიპები თუ მთელიერი კანონდამღვევია თუ არა, ხო, ეგ სისულელე არის, სტერეოტიპიზაცია არის. მაგრამ რეალურად ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის, იმიტომ რომ ეკონომისტები გარდა იმისა, რომ აღწერენ ესეთ რაღაცეებს, მაგათ შეუძლიათ იდეები შესთავაზონ ხალხს იმისათვის, როგორ გადავიდეთ ერთი წონასწორობიდან მეორეში. იმიტომ რომ რეალურად ერთი წონასწორობიდან მეორეში გადასვლა არის ძალიან რთული. ჩვენ თუ რაღაცა წონასწორობაში ვართ, მთელი იდეა წონასწორობის არის ის, რომ ჩვენ რო გადასვლას ვცდილობთ სხვაგან, აღიძვრება ძალები, რომელიც უკან გვაბრუნებს. რო წარმოვიდგინოთ პატარა ეს ორმო, სადაც არის შიგნით ბურთი, ხო? ბურთი არის წონასწორობაში, შეგვიძლია დავარქვათ მაგას ცუდი წონასწორობა. ყოველთვის როდესაც ჩვენ ბურთის ამოგდებას ვცდილობთ იქიდან, რომ სხვა უკეთეს ორმოში გადავინაცვლოთ, ყოველთვის ძალა აგდებს მაგას უკან, მისდულობის ძალა აგდებს მაგას უკან. და მთელი იდეა ეკონომიკის არის რაღაცნაირად შევეცადოთ ცუდი წონასწორობიდან კარგი წონასწორობაში გადავიდეთ. ეგ შეიძლება ეს არ არის მარტო შემოფარგლული იმით, რომ ჩვენ ვიფიქროთ, ვთქვათ, როგორ დავაცვევინოთ ყველას წესები ისე, რომ ყველა უკეთ დადიოდეს, ხო? იგივე ეხება ღარიბ ქვეყნებს და მდიდარ ქვეყნებს, იმიტომ რომ ღარიბი ქვეყნები ხშირად არიან ესეთ ჩაკეტილ წრეში, იმიტომ რომ ღარიბი ქვეყნები ნიშნავს დაბალი შემოსავალი, ნიშნავს დაბალ განათლებას და ნიშნავს იმას, რომ ხალხი ვერ გამოდის იმ ჩაკეტილი წრიდან. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ეკონომიკის, რომელიც არის განვითარების ეკონომიკა, development economics, სწორედ აი ასეთ რაღაცებზე ფიქრობს, როგორ ვცადოთ გავიყვანოთ ღარიბი ქვეყანა ამ ჩაკეტილი ცუდი წრიდან, სადაც მას არ აქვს ფული იმისათვის, რომ მიიღოს განათლება და არ აქვს საკმარისი განათლება იმისათვის, რომ ჩადოს ინვესტიციები სხვა საქმიანობაში და გაიზარდოს და წავიდეს წინ. ზოგ შემთხვევაში ეს გამოდის და ზოგ შემთხვევაში ეს არა, მაგრამ მთელი იდეა მეცნიერების არის ის, რომ მეცნიერება სულ ცდილობს სადღაც წინ წავიდეს, ცდილობს რაღაცა გამოიგონოს, ხო? თამაშთა თეორია ძალიან საინტერესო არის, ზოგადად თამაშთა თეორიას მერე ბევრი რაღაცა ეფუძნება. მაგალითად, აუქციონები, ხო? ყველა ვიცით eBay-ზე, ან რაღაც სხვა აუქციონებში ვიცით, ხო? ან კინოებში გვინახავს, ხო? რაც აუქციონერი, რომელიც არის პატარა ჩაქუჩი და იმაშვება, ხო? როგორც აღმოჩნდა, მიუხედავად იმისა, რომ ხალხმა ამის შესახებ არ იცოდა ადრე, იმიტომ რომ აუქციონები ძველი გამოგონება არის, აუქციონებიც თამაშთა თეორიის კანონების მიხედვით მოქმედებს. და მერე შეიქმნა მთელი მიმართულება აუქციონების თეორია და იქ ხალხი უბრალოდ მუშაობს როგორ უნდა გაკეთდეს აუქციონი და ეს არის მნიშვნელოვანი, ეს არ არის ისევ და ისევ ეკონომიკა ყოველთვის ცდილობს არ გაცდეს რეალურ ცხოვრებას. და ეს აუქციონის თეორია არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ ჩვენ სწორედ მოვაწყეთ აუქციონი ან ტენდერი, რომელიც აუქციონის საპირისპირო არის, ჩვენ შეიძლება მივიღოთ მაქსიმალური ამონაგები, მაქსიმალური შემოსავალი. და ამაში უკვე ეს უკვე მნიშვნელოვანია სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ სახელმწიფო ყოველთვის როდესაც აწყობს ტენდერს, აწყობს იმისათვის, რომ ან ყველაზე იაფი გადაიხადოს რაღაცაში, ან ყველაზე ძვირად გაყიდოს რაღაცა. ხო? და სხვადასხვა ტიპის აუქციონები, სხვადასხვა ბიდინგით, სხვადასხვა წესებით, სწორედ იმისკენ არის მიმართული, რომ ხალხმა გადაიხადოს მაქსიმალური, ან პირიქით შესთავაზოს სახელმწიფოს მინიმალური თანხა. და ამით რეალურად სახელმწიფო იგებს და ეს ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენთვის ბოლო 10 წელია უკვე მეტიც პრივატიზაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ჩვენ ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში უნდა ვეცადოთ, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ სახელმწიფოს როლი გარკვეულ
ეკონომიკის გარკვეულ სექტორებში, იმიტომ რომ როგორც წესი კერძო სექტორი ჯობია, ამიტომ თუ ჩვენ სწორად გავაკეთეთ პრივატიზაცია, თუ ჩვენ ისე ჩავატარეთ ტენდერი, ისე ჩავატარეთ აუქციონი, რომ მაქსიმალურ თანხას მივიღებთ, ჩვენთვისაც უკეთესი იქნება, იმიტომ რომ სახელმწიფოს ბიუჯეტი შეივსება გარკვეულწილად და იმისთვისაც ვინც იყიდის, იმისთვისაც უკეთესი იქნება, იმიტომ რომ იყიდის ის ადამიანი, ვისაც ყველაზე მეტი უღირს და როგორც წესი ესეთი ადამიანი იქნება საუკეთესო ინვესტორი, იმიტომ რომ ის რა კი იხდის ბევრს, მაგას აქვს შესაძლებლობა ბევრი მიიღოს მიღებული აქტივიდან თუ რაც იქნება, ხო? ამიტომ ეგეც მნიშვნელოვანი არის, ამიტომ თამაშთა თეორია არ არის მარტო რაღაცა, თქვა, რაღაცის მურგება ნეშის წონასწორობაზე ან პატრონის დილემაზე და ასე შემდეგ, ხო? ძალიან ბევრი შეიძლება მაგალითი ვიპოვოთ რეალურ ცხოვრებაში თამაშთა თეორიის. და მომწონს მაგალითი, რაც ფეხბურთს თუ ვინმე გულშემატკივრობთ, მანჩესტერს თუ ვინმე გულშემატკივრობთ, ხო, 2008 წლის ფინალი, 2008 წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალი ძალიან კარგი მაგალითი არის თამაშთა თეორიის, იმიტომ რომ თუ ვისაც არ გახსოვს, გეტყვით, იქ ხო პენალტების სერია და რომელიც მოიგო საბედნიეროდ მანჩესტერმა, თუ ჩელსის გულშემატკივრები ხართ ბოდიში და მან იყო ეგეთი სიტუაცია, ვანდერს არის მარცხნივ ურტყავდნენ ყოველთვის, იმიტომ რომ იცოდა ყველამ, რომ ის სუსტად იღებს მარცხენა მხარეს. ყველა დარტყმა, რო ნახოთ, ყველა დარტყმა მიდის მარცხენა მხარეს და ვერთით ვერ აიღო. და ბოლოში, ანუ ცხადი იყო, რომ რაღაცნაირად ამ ჩაკეტილი წრიდან უნდა გამოსულიყო და ბოლოში, აი სწორედ აი ამ წონასწორობიდან რაღაცნაირად გამოვიდა, როდესაც ბოლო იყო ნიკოლა ანელკა, ამ დეტალს არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ანახა, რომ აი აქედან მერტყიო და რეალურად ანელკა დაიბნა, დაურთხა მარჯვნივ და ვანდერსმა აიღო. მაგრამ ეგეც არის თამაშთა თეორია, ეგ არის რაღაცა ცუდი წონასწორობიდან გამოსვლის მცდელობა და რაღაცა დარღვევა ამ წონასწორობის და გადასვლა, კარგ წონასწორობაში. ხო? ამიტომ აი ეგ რაღაცეები ძალიან საინტერესო არის თამაშთა თეორია და დიდხანს ვლაპარაკობ მასზე, მაგრამ თამაშთა თეორია როგორც ეკონომიკის ნაწილი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო არის, ყველაზე ბევრი რაღაცა არის და ხალხი ატარებს ექსპერიმენტებს ამაზე, ხალხი და მე აღმოჩნდება რომ რაღაცა ისე არ არის, რასაც თამაშთა თეორია გვეუბნება და რაღაცნაირად უნდა შევცვალოთ. და მე აღმოჩნდება რომ ადამიანი მარტო რაციონალური არა, ადამიანი მარტო ამონაგებზე არ ფიქრობს. რაც პრინციპში ჩვენ ისე თითქოს ყველამ ვიცით, მაგრამ ეკონომიკის ერთ-ერთი დაშვება არის, რომ ადამიანი არის რაციონალური. და ადამიანი თუ არის რაციონალური, მისის იდეა არის მაქსიმალური სარგებელი მიიღოს. თუმცა ჩვენ არ განსაზღვროთ, ეკონომისტები არ განსაზღვრავენ ამ სარგებელს მაინდა-მაინც მონეტარული სახით. ხო? და ამიტომ არის ესეთი ცნობილი ექსპერიმენტი, როდესაც ორ ადამიანს აძლევენ დოლარს. უბრალოდ ერთ ადამიანს აძლევენ დოლარს და ეუბნებიან, რომ შენ უნდა დააყო შენ და მეორე ადამიანს შორის ის დოლარი. და მეორე ადამიანს აქვს საშუალება დაეთანხმოს ან არ დაეთანხმოს ამ განაწილებას. თუ ის დაეთანხმება, ის განაწილება დარჩება როგორც პირველი ადამიანი იტყვის, თუ არ დაეთანხმება, იმ დოლარს წაართმევენ და არავის არაფერი არ დარჩება. ხო? თუ ჩვენ მიუდგებით აი ამ რაციონალური ადამიანის თეორიას, როგორც მარტო ფულიდან მიღებული ამონაგები არის მნიშვნელოვანი, მაშინ ნებისმიერი განაწილება უნდა აწყობდეს იმ მეორე კაცს, ხო? იმიტომ რომ მე მაქვს დოლარი, მე მეუბნები რომ მე დამრჩება 99 ცენტი და შენ 1 ცენტი, ის 1 ცენტი უნდა აწყობდეს მას, იმიტომ რომ მანამდე ის 1 ცენტიც არ ქონია, ხო? მაგრამ აღმოჩნდა რომ ექსპერიმენტები როცა ტარდება ამაზე, როგორც წესი 30 ცენტამდე არავინ არ თანხდება. იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ რაციონალური ადამიანისთვის მნიშვნელოვანი არის არა მარტო ფულადი ამონაგები, არამედ სამართლიანობა და სამართლიანობას წარმოადგენს მნიშვნელოვან სარგებელს. თუ ის თვლის რომ განაწილება არაა სამართლიანი, ის მას ურჩევნია საერთოდ არაფერი არ მიიღოს, ვიდრე მიიღოს 1 ცენტი მაშინ, როდესაც ვიღაცა მიიღებს 99, ხო? ამიტომ როგორც ვთქვი, ნელ-ნელა ეს ექსპერიმენტები აძლევს საშუალებას ეკონომიკას განვითარდეს, უფრო მეტი იდეა გაითვალისწინოს, უფრო მეტი ცვლადი გაითვალისწინოს, საბოლოო ჯამში ეს თამაშთა თეორია მართლა ძალიან საინტერესო რაღაცა არის. მაგრამ თამაშთა თეორია არ არის ერთადერთი რაღაცა, რასაც ეკონომისტები სწავლობენ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი საინტერესო სახელია. როგორც ვთქვი, მიკროეკონომიკა, მნიშვნელოვანი ნაწილი მიკროეკონომიკა უფრო მეცნიერული ნაწილია და საინტერესოა პრინციპში იმ შემთხვევაში, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ბიზნესზე არის ლაპარაკი. ბიზნესმენებისთვის არის მიკროეკონომიკის ეს ცალკე ნაწილი, რომელსაც ინდუსტრიული სამრეწველო ორგანიზაცია ქვია, რომელიც არის ძირითადად მიკროეკონომიკური თეორია, ოღონდ მისადაგებული ფირმაზე, ასე ვთქვათ. მაგრამ მე არსებობს მაკროეკონომიკა და მე როგორც მაკროეკონომისტი, წესით მეც მაკროეკონომიკაზე უნდა ვლაპარაკობდე. მაკროეკონომიკა ეს არის ის, რაც გვეხება ყველას ჩვენ.
ხო, მაკროეკონომიკა არის ძალიან ახალგაზრდა. რეალურად მაკროეკონომიკა როგორც მეცნიერება შეიქმნა საღას დიდი დეპრესიის მერე, ანუ 30-იანი 40-იანი წლების მერე. და მაკროეკონომიკა არის საინტერესო, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს ეხება ის მაკროეკონომიკური ცვლილებები, რაც ეკონომიკაში შეიძლება მოხდეს. და ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ ბოლო პერიოდის ყველა თავარი მაკროეკონომიკური ცვლილება არის ლარის გაუფასურება, ხო? და ეს არ არის რაღაცა განყენებული, ეს ყველას ჩვენ გვეხება. ინფლაცია ყველას გვეხება. შეიძლება ბოლომდე ყველას არ ესმოდეს ზუსტად ინფლაცია რა არის. და შეიძლება გაუფასურებაში ურევდნენ, შეიძლება კონკრეტულად საჭმლის ან ბენზინის ფასების დაშურევდნენ, მაგრამ ყველას ეხება. თუ ქვეყანაში არის მაღალი ინფლაცია, მაგას ნობს ნებისმიერ ადამიანი მიუხედავად იმისა არის ის ეკონომისტი, ფიზიკოსი თუ მილიონერი, ხო? ის გზნობს მაგას. კლიანტი და პროდუქტი, როგორც ასეთი, შეიძლება განსაზღვრება არავინ არ ვიცით, მაგრამ ყოველთვის როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ეკონომიკურ ზრდაზე, ეს არის კლიანტი და პროდუქტის ზრდა, თან ისეთი, რომელიც არ ითვალისწინებს ფასებს. ხო, ჩვენ არ უყურებთ ფასების დას, იმიტომ რომ ფასების ზრდა თუ ჩვენ მარტო იმიტომ გაგვეზარდა კლიანტი და პროდუქტი, რომ ფასები გაგვეზარდა, ფაქტურად არ გაგვწდია, ხო, იმდენივეს უშვებთ, როცა უფრო ძვირად. ხო, ამიტომ კლიანტი და პროდუქტის და ძალიან მნიშვნელოვანი არის და შეიძლება როგორც უკვე თქვი, ბოლომდე არავინ არ იცოდეს ზოგადად ქვეყანაში, ვინც არ არის ეკონომისტი, ხო, შეიძლება არ აინტერესებდეს თეორიულად რა არის ეს მუშიპო, როგორ ითვლება და ამ შემდეგ, მაგრამ ის თავის თავზე გრძნობს მაგას. ის გრძნობს იმას, რომ ეკონომიკური ზრდა არის და როდესაც ჩვენ გვექნება ეკონომიკური ზრდა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დროებითი შენელება არის და ჩვენ გვექნება, იმიტომ რომ ჩვენ ისეთი ქვეყანა ვართ, რომ უნდა გქონდეს ეკონომიკური ზრდა 7-8%, 10%-მდე, ჩვენ ვიგრძნობთ მაგას, როგორც ვიგრძნით თავის დროზე, როდესაც ლარმა დაიწყო გამყარება და ამ გამყარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თუ გახსოვთ 2004-7 წლებში ლარი მყარდებოდა, დაიწყო რაღაც 2-20-დან და იყო ომის წინა დღეს 1-29 და ამის მიზეზი იყო ძირითადად ის, რომ ჩვენ უფრო სწრაფად ვიზრდებოდით ვიდრე ამერიკა და ამასთან ინფლაცია არ ქონდა ძალიან მაღალი, ხო? რეალურად ხო, აი არაფერი არავინ არ იყო მაინც ეკონომიკასთან ახლოს, მაგრამ ყველა მიგრძნო. ხო, ყველა მიგრძნო აი ეს ზრდა. ამიტომ მაკროეკონომიკა არის საინტერესო, იმიტომ რომ მაკროეკონომიკა ეხება ისეთ რაღაცებს, რაც ჩვენ ყველას გვეხება. ხო, მიუხედავად იმისა, თუ რა პროფესიის ვართ, არა ავიღო, საჭირო ვიყოთ ეკონომისტები, ინფლაცია გვეხება, კურსი გვეხება, ჩვენ როგორც აღმოჩნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის გზავნილები და ზოგადად დოლარის შემოდინება და გადინება, იმიტომ რომ კურსის გაუფასურების ძირითადი ფაქტორი იყო ის, რომ ადრე შემოდიოდა მეტი ფული და მე უსპად დაგვაკლდა 1 მილიარდი და ეს 1 მილიარდი საიდანაც უნდა მოსულიყო. და ამიტომ მაკროეკონომიკა მე მგონი რომ საქართველოში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება კარგი მაკროეკონომისტები, ჩვენ არ ყავს ბევრი კარგი მაკროეკონომისტი, ხო? მე არ ვარ კარგი მაკროეკონომისტი სამწუხაროდ, ხო, მაგრამ ჩვენ გვჭირდება კარგი მაკროეკონომისტები, რომლებიც დაგეგმავენ იმას, რაც საჭიროა რომ გაკეთდეს საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა არის საჭირო და ჩვენი ერთ-ერთი უპირატესობა არის ის, რომ ჩვენ ხშირ შემთხვევაში არ გვჭირდება ველოსიპედის გამოგონება, იმიტომ რომ ეს ველოსიპედი უკვე გამოგონილია, ჩვენ საკმარისია მარტო გამოვიყენოთ ეს ველოსიპედი, ხო, ეს არ ეხება მარტო ეკონომიკას, მაგრამ მათ შორის ეკონომიკასაც, ხო? ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ის, რაც გააკეთეს ხმებმა, ჩვენ შეგვიძლია გქონდეს, ან ყოველ შემთხვევაში სტიმულირება მოვახდინოთ ექსპორტზე ორიენტებული ზრდის, მაგალითად, რაც თავის დროზე გააკეთეს სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებში, ხო? ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ, ჩვენ შეგვიძლია გავზარდოთ ჩვენი ზრდის ტემპები იმით, რომ ჩავატარებთ ინსტიტუციურ რეფორმებს. და შემდეგ ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება და ამისათვის ჩვენ არ გვჭირდება რაღაცა სიახლე, ჩვენ საკმარისი არის ის გამოვიყენოთ რაც არის, მაგრამ ჩვენ გვჭირდება კარგი მაკროეკონომისტები. იმიტომ რომ განსხვავებით თქვათ ფიზიკოსებისგან, ქიმიკოსებისგან, ზოგადად ეკონომისტების პასუხისმგებლობა ვეროთ რომ მაღალი არის. იმიტომ რომ თუ ეკონომისტმა, განსაკუთრებით მაკროეკონომისტმა დაგეგმა რაღაც პოლიტიკა და ეს პოლიტიკა აღმოჩნდა არასწორი, ეს პოლიტიკა მოქმედებს მთელ ქვეყანაზე. ეს არასწორი პოლიტიკა მოქმედებს მთელ ქვეყანაზე. ფიზიკოსმა თუ არასწორად დაგეგმა ექსპერიმენტი, თუ ბირთვული ფიზიკოსია, ბირთვის თეორიაში არ მუშაობს, მაქსიმუმ რაღაც, არ ვიცი, წარბები შეებრაწოს, არ ვიცი, რაღაცა, ჩამოვარდეს ბურთი არასწორად, რაღაცა, ხო? და ბოდიში ფიზიკოსებთან ვინც მაგას უსმენს ახლა. ხო, მაგრამ ეკონომისტის შემთხვევაში, ეკონომისტის მიერ არასწორად დაგეგმილი პოლიტიკა ურწყავს მთელ ქვეყანას და ხშირ შემთხვევაში შეიძლება უკან გადააგდოს ქვეყნის ზრდა, ან შეაჩეროს ქვეყნის ზრდა.
ის რაც მოხდა ინდოეთში მაგალითად როდესაც არასწორად განხორციელებული და არასწორი აქცენტებით განხორციელებული იმპორტის ჩანაცვლება, როდესაც ინდუსტრიალიზაციას ცდილობდნენ იმპორტის ჩანაცვლებით, აღმოჩნდა რომ ეს არასწორი არის და საღამოს 15-20 წელი ინდოეთმა პრაქტიკულად დაკარგა, იმიტომ რომ არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა ჰქონდა, ხო? ამიტომ რაღაცა კუთხით პასუხისმგებლობა ეკონომისტის ძალიან მაღალი არის, ისევ და ისევ და მაკროეკონომისტის როგორც მეცნიერის ყველაზე დიდი მინუსი, ანუ ის რაც მას აკლია, ეს არის ის, რომ მას არ შეუძლია ექსპერიმენტის ჩატარება, თუ მიკროეკონომისტს შეუძლია თამაშების თეორია ექსპერიმენტის ჩატარება, მაკროეკონომისტს სამწუხაროდ არა. არავინ არ მოგვცემს მაკროეკონომისტებს ცალკე ქვეყანას და გვეტყვის, რომ აი მოდი ერთი წელი იყოს სოციალიზმი, მეორე წელი იყოს ლიბერტარიანიზმი და მერე შევადაროთ რა მოხდება, ხო? იმიტომ რომ პირველი წლის მერე სოციალისტური ეკონომიკის მერე კარგი არაფერი არ იქნება, ხო? მაგრამ ზოგადად იმის გამო რომ ჩვენ არ შეგვიძლია ექსპერიმენტების განხორციელება, ეს კიდევ უფრო ართულებს მაკროეკონომისტების სიტუაციას. კიდევ უფრო საინტერესოს ხდის, მაგრამ კიდევ უფრო ართულებს. ამიტომ ისევ და ისევ მინდა ხაზი გავუსვა, რომ კარგი მაკროეკონომისტები გვჭირდება იმისათვის, რომ ჩვენ არ კონდეს მინიმუმამდე დავიყვანოთ არასწორი პოლიტიკის ალბათობა და ამიტომ მაკროეკონომიკა ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოს. ალბათ უფრო ვიდრე მიკროეკონომიკა, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ მიკროეკონომიკას ძალიან საინტერესო არის. ხო, ეკონომისტებს აქვთ ბევრი სხვა, ანუ საერთაშორისო ეკონომიკა არსებობს, რომელიც სწავლობს იმას, რითი ვაჭრობ ჩვენანდით შეიძლება ვივაჭროთ, ხო? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ჩვენაირ ღია ეკონომიკას აქვს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა არის ჩვენი შედარებითი უპირატესობა, რითი შეგვიძლია ვივაჭროთ ჩვენ სხვა ქვეყნებთან. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ღია ეკონომიკა, ჩვენ ვყარ ვართ ჩრდილოეთ კორეა, ხო? ჩვენ ვაჭრობ, ჩვენ ძალიან მაღალი იმპორტი გვაქვს და ჩვენ გვინდა ექსპორტიც მაღალი გქონდეს. ჩვენ უნდა ვიპოვოთ ის, რაში ვართ შედარებით კარგები, სხვა რაღაცეებთან, სხვა ქვეყნებთან შედარებით, ხო? იმიტომ რომ ჩვენ თუ შევადარეთ აბსოლუტური პროდუქტიულობა, აბსოლუტური რიცხვებში თუ შევადარეთ გერმანიას ან ამერიკას, არანაირი აზრი არ აქვს, ხო? ხალხიც მეტი ყავთ, ხალხიც უფრო პროდუქტიული აქვს, კაპიტალიც მეტი ყავთ, თითქოს არაფერი არ გვაქვს ისეთი, რითაც შეიძლება ვივაჭროთ გერმანიასთან, მაგრამ საერთაშორისო ეკონომიკა ამბობს, რომ გვაქვს. უბრალოდ ჩვენ უნდა ვიპოვოთ ისეთი რაღაცა, რაშიც ყველაზე ნაკლებია ჩვენი ალტერნატიული დანახადი, რასაც ყველაზე კარგად ვაკეთებ სხვა რაღაცეებთან შედარებით, ხო? და პრინციპში ნებისმიერი ადამიანის ეგრე იქცევა, ხო? ჩვენ ყველანი ვამთავრებთ უმაღლეს იმის გამო, რომ ჩვენ პოულობთ ჩვენს ადგილს, ხო? ჩვენ რა გამოგვდის კარგად იმას ვაკეთებთ, ხო? ჩვენ შეიძლება მე მაგალითად შეიძლება მქონდეს ცეკვის სურვილი, მაგრამ ჩემგან მოცეკვავი არ გამოვა, არა ისეთი, ვისაც ფულს გადავუხდიან ყოველ შემთხვევაში, ხო? ამიტომ მე ბევრად უკეთესი ეკონომისტი ვარ, ბევრად ნაკლები დანახარჯი მექნება იმაზე, რომ გამოვიდე ეკონომისტი, ვიდრე რომ დრო დავხარჯო და მე ცეკვავსა და მე რაფერი გამოვიდეს მაინც, ხო? ყველა ადამიანი ისე იქნება, ყველა ქვეყანაც მაგას აკეთებს, ხო? ყველა ქვეყანას აქვს რაღაცა შედარებითი უპირატესობა. ხო, ჩვენ აღმოჩნდა, რომ გვაქვს შედარებითი უპირატესობა თხილში მაგალითად. ხო, ეს სრულიად ახალი არის, რამდენიმე წლის ამბავი არის, მაგრამ თხილის ინდუსტრია ძალიან მნიშვნელოვნად ვითარდება, იმიტომ რომ ჩვენთან ყოფილა კაი თხილი და ჩვენი თხილი ყოფილა ფერეროსთვის განსაკუთრებით გამოსადეგი და ეს ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი შედარებითი უპირატესობა, რომელიც ჩვენ აღმოვაჩინეთ და ეს რაღაცების აღმოჩენა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმისათვის რომ წინ წავიდეთ, იმისათვის რომ ჩვენი ადგილი რაღაცნაირად დავიმკვიდროთ მსოფლიო ბაზარზე და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ადგილი დავიმკვიდროთ. ჩვენ ძალიან კარგი ლოკაცია გვაქვს და წინამთავრობაც, ეს მთავრობაც ყველა ამბობს, რომ ჰაბის იდეა არის კარგი, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვართ გასაყარზე. შეიძლება ისტორიული აბრეშუმის გზა არ გადიოდა მთლად საქართველოზე, მაგრამ ეხლა ჩვენ შეგვიძლია ვიღოთ აბრეშუმის გზის ნაწილი, იმიტომ რომ ასაკუთრებით აი ხა ირანს როდესაც სანქციები მოუხსნეს, კიდე ერთი პლუსი არის, ხო, ჩვენ შეგვიძლია კიდე ერთი მიმართულება დავამატოთ და თქვა ირანის ტვირთები ან ირანში მოვალი ტვირთები ჩვენზე რო გადიოდეს, ხო? ან გასცადენი გავიდეს ჩვენზე სომხეთის გარეთ. რაღაც ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება, ხო? აი შედარებითი უპირატესობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის საშუალებას გვაძლევს გავყიდოთ ის რასაც ყველაზე კარგად გავყიდით. ეს შეიძლება იყოს მომსახურება, როგორც ტურიზმი, იმიტომ რომ ტურიზმში ჩვენ გვაქვს შედარებითი უპირატესობა, ხო, ერთდროულად ჩვენ გვაქვს მთაც, თხილამურებიც, კანიონებიც, ზღვაც, ხო?
და ჩვენ ძალიან პატარა ტერიტორიაზე გვაქვს ეს ყველაფერი. გასაგები რომ ამერიკას აქვს ეს ყველაფერი, მაგრამ ამერიკა ძალიან დიდია და ჩვენ ყველაფერი გვაქვს ახლოს, ხო? ეს მარტვილის კანონი, ოკაცის კანონი და გუდაური და მესტია და ბათუმი და შემდეგ ყველაფერი გვაქვს. ანუ ესეთ შედარებითი უპირატესობა არის ჩვენთან, ხო? ამიტომ აი ეს და საერთაშორისო ეკონომიკა ამ მხრივ არის საინტერესო, იმიტომ რომ ის რაღაცნაირად სწავლობს ამ შედარებითი უპირატესობის იდეას, ხო? რა შეიძლება გააკეთოს საქართველოს იმისათვის, რომ გაიტანოს ეს ექსპორტზე. ხო? და მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ ჩვენ არ უნდა ვცადოთ იმპორტის ჩანაცვლება რაღაცეებზე, რაზეც ძალიან ბევრი ენერგია და რესურსები დაგვეხარჯება. ჩვენ არ უნდა ვუშვებდეთ iPhone-ებს მაგალითად, ხო? ჩვენ არ უნდა ვიგონებდეთ iPhone-ებს, ხო? ჩვენ შეგვიძლია ეს iPhone-ები ვიყიდოთ და გავაკეთოთ რაღაცა ჩვენით. ხო? ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ პროგრამები iPhone-ისთვის და არის ქართული app-ებიც არის, თქვა Play Store-ში, ხო? App Store-ში. ამიტომ აი ესეთი რაღაცა და ეს ყველაფერი არის რეალურად საერთაშორისო ეკონომიკა და ამიტომ არის ეს საერთაშორისო ეკონომიკა საინტერესო. ან ზოგადად ეკონომიკა არის როგორც მეცნიერება, როგორც მეცნიერება ეს საინტერესო, მაგრამ კიდე ერთი საინტერესო მომენტი არის, როდესაც ძალიან ცნობილი დაყოფა არის, ხო? ჰუმანიტარები და ტექნიკური მეცნიერების, ხო, ვისაც რა გამოსდის, ხო? რეალურად ეკონომიკა არის შუაში. რეალურად ეკონომიკა არის შუაში და ეს ძალიან ისეთი საინტერესო და მე მგონი ერთადერთი მაგალითი არის მეცნიერების, რომელიც არის რომელსაც ჭირდება როგორც ჰუმანიტარის ნიჭი, ისე ტექნიკური ნიჭი. ტექნიკური ნიჭი ჭირდება ცალსახად, იმიტომ რომ ეკონომიკა ეხლა ძალიან მათემატიზირებული არის, ხო, რაც უფრო მეტ ეკონომიკას სწავლობს ადამიანი, მით უფრო მეტი მათემატიკას ჭირდება და ამის გარეშე ეკონომიკა წარმოუდგენელი არის, ხო, რაღაცა დონით მოაღლის მათემატიკა აუცილებელია იმისათვის, რომ კარგი ეკონომისტი იყო. მაგრამ მეორე მნიშვნელოვანი როლი ეკონომისტის არის ამბების მოყოლა, ნარატივი. იმიტომ რომ განსხვავებით ფიზიკისგან, სადაც ექსპერიმენტი არის, სადაც ყველაფრის ახსნა შეიძლება ფორმულებით, სადაც არ არის საჭირო ამბების მოყოლა თუ რატო არ გამოვიდა ექსპერიმენტი, არ გამოვიდა ექსპერიმენტი, კიდევ ერთხელ ჩავატარებთ, 1000 ჯერ რო ჩავატარებთ და 999 ჯერ გამოვიდა, значит ჩვენი თეორია სწორი იყო. ეკონომიკაში და განსაკუთრებით მაკროეკონომიკაში, როგორც კი მაკროეკონომიკა ექსპერიმენტი არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს მონაცემები და გვაქვს თეორია. და თუ ჩვენი თეორია არ ემთხვევა იმას, რასაც გვეუბნება მონაცემები, ჩვენ უნდა შევქმნათ ახალი თეორია, ან უნდა ახსნათ რა გამოგვრჩა. და აი ამ ახსნაში რა გამოგვრჩა ძალიან მნიშვნელოვანი არის ნარატივი. იმიტომ რომ ანუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაცა ზღაპრები უნდა მოვუყვეთ და მოვიწყოთ და რაღაც ჩვენ უნდა ახსნათ, ჩვენ უნდა დავინახოთ, ქონდა შესაძლებლობა დავინახოთ და დავანახოთ სხვას, თუ რა დაშვება, რომელიც ჩვენ მქონდა ამ მოდელში, რა დაშვება, რომელიც ჩვენ მქონდა ამ პროგნოზში, არ გამართლა, რატო არ გამართლა და რის გამო არის ინფლაცია არა ის, რასაც ველოდებოდით, ან კლიანტში და პროდუქტის ზრდა არა ის, რაც ველოდებოდით. და ეს ნარატივი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს განსხვავებით ფიზიკისგან, როგორც წესი ფიზიკის სტატისტიკის შესახებ ფიზიკოსები კითხულობენ, ეს არის ყველასათვის. როგორც გვქვი, მაკროეკონომიკა ეხება ყველას. ამიტომ მაკროეკონომისტს უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა აუხსნას ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც არ აქვს წარმოდგენა ეკონომიკაზე, რა ხდება და რატო ხდება არა ისე, როგორც ამ მაკროეკონომისტმა თქვა თავის დროზე. და ძალიან მნიშვნელოვანი ნიჭია ეს, მაგით ვთქვი, რომ ორივე არის საჭირო, როგორც ჰუმანიტარის ნიჭი, ისე რა ქვია, ტექნიკური მეცნიერებების ნიჭი. და ეს საინტერესო არის, იმიტომ რომ რაღაცნაირად ერთის მხრივ მათემატიკა ადებს ადამიანს, რომელიც ეკონომიკას სწავლობს გარკვეულ დისციპლინას, იმიტომ რომ მათემატიკა მაინც მათემატიკა არის და რაღაცნაირად ცვლის გონებას ანალიტიკურად მსჯელობს ადამიანი, მაგრამ მეორე მხრივ ამას არავის არ უნდა დაავიწყდეს, ეკონომისტს არ უნდა დაავიწყდებოდეს, რომ ის რაც აკეთებს არ არის განყენებული. ის რაც აკეთებს არის პოლიტიკის ნაწილი, ის რაც აკეთებს არის ის, რასაც მთავრობა გააკეთებს, ან არ გააკეთებს, ან დაუჯერებს. ხო, ანუ ეს ყველაფერი არის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ყოველდღიური ცხოვრებისთვის, ვიდრე შეიძლება იყოს ფიზიკა სიტუაცია. ხო? იმდენს ვახსენებ ფიზიკას, ანუ მე წინა ცხოვრებაში ფიზიკოსი ვიყავი, მარტო ამიტომ, არა იმიტომ რომ რაღაც განსაკუთრებული პრინციპში განსაკუთრებული გრძნობები ეხლა. ხო, ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად აი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ
ეკონომიკა არის მეცნიერება ჩვენს შესახებ რეალურად, როგორ ვიყენებთ ჩვენ შეზღუდულ რესურსებს, როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ეს შეზღუდული რესურსი იმისათვის, რომ ოპტიმალური შედეგი მივიღოთ. ხო, ეს არა აქვს მნიშვნელობა რაზე არის ლაპარაკიც ადამიანებზე, რომლებიც იყენებენ თავის შეზღუდულ რესურსებს, იმიტომ რომ ჩვენი შინაგან ნიჭის გარკვეულწილად შეზღუდულ რესურსს წარმოადგენს, ჩვენ უნდა ვიპოვოთ ჩვენი თავი, შეიძლება არც ვიცოდეთ, რომ რაღაცა ნიჭი გვაქვს, მაგრამ რაღაცნაირად უნდა ვიპოვოთ, ხო? ეგეც ეკონომიკური, რაციონალური გადაწყვეტილების ამბავი არის. ჩვენ შეიძლება იყოს ლაპარაკი ფირმებზე და კომპანიებზე, იმიტომ რომ ნებისმიერ ფირმასაც ასევე აქვს ზუსტად შეზღუდული რესურსები, როგორც ყველას, ხო? სამწუხაროდ ჩვენ შეზღუდული რესურსები ეს არის ჩვეული ამბავი, ხო? ყველა შეზღუდული რესურსები რო არ იყოს, ეკონომიკა არ იარსებებდა, ხო? ჩვენ არ გვექნებოდა პრობლემა გადაწყვეტილების მიღებაში, ხო? ყველაფერს გავაკეთებდით, ყველაფერს მოვიხმარდით, მაგრამ სამწუხაროდ ეგრე არ გამოდის, ხო? თუნდაც იმიტომ რომ დრო გვაქვს შეზღუდული. სხვა ყველაფერი რო შეზღუდული გქონდეს, დრო მაინც შეზღუდული გვაქვს და მაინც გვიწევს რაღაცაზე დახარჯვა და რაღაცის დათმობა. და იგივე ეხება ქვეყნებსაც და განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებს, როგორც ჩვენ ვართ, იმიტომ რომ ჩვენი რესურსები დავარქმევთ მაგათ ბიუჯეტს თუ თქვა მთლიანად ეკონომიკის რესურსი არის შეზღუდული და ქვეყანამ უნდა იიპოვოს საუკეთესო გზა ამ რესურსების გამოყენების. და ამდენად ეკონომიკა სწორედ გამოყენებული და კარგი ეკონომისტების მიერ გამოყენებული ეკონომიკა გვაძლევს საშუალებას მივახციოთ მაქსიმუმს. ამიტომ მგონია რომ ეკონომიკა ძალიან საინტერესოა და ამიტომ მგონია და დარწმუნებული რომ ჩვენ გვჭირდება ბევრი კარგი ეკონომისტი, სწორედ იმიტომ რომ ის რესურსები, ის პოტენციალი რაც ჩვენ გაგვაჩნია, იქნას მაქსიმალურად გამოყენებული და ჩვენ არ დავკარგოთ დრო იმაზე რაც არ უნდა დავკარგოთ. არ დავხარჯოთ რესურსები ტყუილად და დავხარჯოთ მარტო იმაზე, რაც ჩვენ მომავალში შედეგს მოგცემს, გრძელვადიან შედეგს მოგცემს. ხო, ანუ გრძელვადიან შედეგს კიდე ცალკე მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ შეგვიძლია რესურსების განაწილება მოკლე და გრძელვადიან შედეგებზე გავთვალოთ და მოკლევადიანი შედეგების მიღება ბეროთ რომ მარტივი არის, მაგრამ გრძელვადიანი რესურსები ბეროთ, გრძელვადიანი შედეგები ბეროთ რომ მნიშვნელოვანი არის. ჩვენ დღეს რაც საქართველოს სჭირდება, ეს არის მდგრადი გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდა. ეს არის ძირითადი ხერხი იმისა, რომ შემოსავლები გაიზარდოს ჩვენთან, იმისაც რომ სიღარიბის დონე შემცირდეს, იმისაც რომ თუნდაც სახელმწიფო სოციალური ხარჯები შემცირდეს, რომელიც მნიშვნელოვანი არის და ეკონომიკური ზრდა მოგცემს საშუალებას გრძელვადიან პერიოდში აი ამას ყველაფერს გავასრულოთ. და ჩვენ არ ვართ ერთადერთი, ბევრი ქვეყანა არის მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება დაიწყო პრაქტიკულად ნოლიდან და მიხვიდე როგორც სამხრეთ კორეა მაგალითად, ან როგორც სინგაპური. ხო, სინგაპური საერთოდ უნიკალური შემთხვევაა, სინგაპური არის, მე მგონი ერთადერთი ქვეყანა ისტორიაში, რომელსაც დამოუკიდებლობა მოიპოვა არა ბრძოლით, ომით და რევოლუციებით, არამედ სინგაპური უბრალოდ გააგდეს. იყო მალაიზიის კავშირი და მალაიზიის კავშირმა გადაწყვიტა რომ სინგაპური არ გვჭირდება. სინგაპურმა ძალიან განიცადა ეს ამბავი, იმიტომ რომ გააგდეს რა დამოუკიდებლობა მოიპოვა ასე და იყო პატარა ჭაობიანი ქვეყანა, რომელსაც ერთადერთი პლუსი იმ მომენტში ჰქონდა განლაგება. და იყო საშუალო მუშებერცულ მოსახლეზე იყო $500, $550. ან დაახლოებით 7-ჯერ ნაკლები ვიდრე ჩვენ გვაქვს დღეს. ეს იყო 63 თუ 5 წელი და დღეს არის ერთი ერთულ მოსახლეზე 50-55,000 მუშები, ხო? ანუ იმათ რეალურად გაიარეს ეს ეკონომიკური განვითარების გზა და ყველას შეუძლია, რა კი ერთ ქვეყანას შეუძლია, თუ სწორედ იქნება რესურსები გამოყენებული, თუ სწორი პოლიტიკა იქნება, თუ სწორი რეფორმები იქნება, ჩვენ შეგვიძლია მივახციოთ იმას, რაც მიაღწია კორეამ, რაც მიაღწია სინგაპურმა. და ჩვენ გვაქვს, როგორც უკვე ვთქვი, იმის მოფუნება, რომ არ დაუშვათ ის შეცდომები, რაც სხვა ქვეყნებმა დაუშვეს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საშუალება ვისწავლოთ სხვის შეცდომებზე. ხო? და ამისათვის ჩვენ გვჭირდება კარგი ეკონომისტები, რომლებიც უბრალოდ სწორ გზაზე დააყენებენ ქვეყანას. ხო? კიდე ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, ანუ მე ცოტა, როგორც უკვე ვთქვი, ეს ნახევრად იმპროვიზებული არის, ამიტომ შეიძლება აქ-იქით დავხტოდე და სხვა თემებზე ვლაპარაკობდე. კიდე ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ეკონომიკის, რომელიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით საინტერესო და მნიშვნელოვანი არის ეკონომიკური ისტორია. იმიტომ რომ საინტერესო არის რამდენად მუშაობს ის კანონები, რომელიც მუშაობს დღეს, მუშაობდა თუ არა ისინი ადრე.
როდესაც დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ არის მუშ-ს ზრდა, დამოკიდებული არის რაღაცაზე, რეფორმებზე, დაბალ გადასახადებზე, ან ასე შემდეგ, ხო? მუშ-ს დონეა დამოკიდებული გადასახადებზე. ზრდა არა. ხო? რამდენად მუშაობდა ეს ადრე მე-17 საუკუნეში, მე-16 საუკუნეში, როდესაც მუშ-ი არავინ არ იცოდა და არც მაინდა-მაინც ითვლიდნენ სტატისტიკას და ასე შემდეგ, ხო? და ამიტომ ხალხი, რომელიც ეკონომიკურ ისტორიას სწავლობს, თუ ადრე ისინი იყვნენ ისტორიკოსები, დღეს ისინი არიან ეკონომისტები. იყო ერთი ადამიანი ანგუს მედისონი, რომელმაც ძალიან ბევრი რაღაცა გადაკექა იმისაც, რომ დაეთვალა როგორი იყო მთლიანში და პროდუქტი სხვადასხვა ქვეყნებში ან რეგიონებში 2000 წლის წინ ან 1000 წლის წინ. და იმის გათვალისწინებით, რომ მისი გათვლების ყველას ჯერა, მისი გათვლები სავარაუდოდ სწორია და სწორ მეთოდოლოგიაზე არის. და ძალიან საინტერესო კითხვებს პასუხობს ამ სტილოს უპასუხოს ეს ეკონომიკური ისტორია. მაგალითად, რატო განვითარდა ევროპა ისე როგორც განვითარდა? იმიტომ რომ 2000 წლის წინ, ანუ პირველ საუკუნეში ძირითადი ეკონომიკური ძალა მსოფლიოში იყო ჩინეთი და ზოგადად აზია იყო ბევრად უფრო დიდი ვიდრე ევროპა. ევროპა როგორც ასეთი პრაქტიკულად არ იყო რომი, თქვა სიტყვაზე საბერძნეთი, ხო? მაგრამ ჩინეთის მთლიანში და პროდუქტი იყო დაახლოებით 75-80% მთელი მსოფლიოს, როგორც დღეს ნახევარზე ნაკლები არის, ხო? აზიის პროდუქტი. რატო განვითარდა ევროპა? რატომ დაიწყო ეს დიდი, თქვათ, რატომ გაასწრო ევროპამ განსაკუთრებით მე-18 საუკუნიდან. და ბევრი რაღაც პასუხი შეიძლება იყოს მაგაზე. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო არის, რაც მე ძალიან მომწონს, არის ის, რომ ინსტიტუტების როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი განვითარებაში. ინსტიტუტები როგორც არის საკუთრების უფლება, ინსტიტუტები როგორც არის კანონის უზენაესობა, დამოუკიდებელი სასამართლო და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანი არის და ქვეყნები სადაც იყო ეს ინსტიტუტები, ის ქვეყნები ბევრად უფრო სწრაფად იზრდებოდა. ერთ-ერთი პასუხი იმაზე, თუ რატო ინგლისი და არა ევროპა, რატო იყო რომ ინგლისში დაიწყო ინდუსტრიული რევოლუცია, რატო იყო რომ ინგლისში დაიწყო მეცნიერული რევოლუცია, არის ის, რომ ინგლისში ბევრად უფრო განვითარებული იყო და ბევრად უფრო ძველი იყო ეს ინსტიტუტები ვიდრე სხვაგან. ხო, ინგლისში შეიძლება შერიფი ყოფილიყო ქალი, მაგალითად, რაც სრულიად წარმოუდგენელი იყო იგივე საფრანგეთში ან ესპანეთში. ინგლისში მეფე შეიძლება წაეგო სასამართლო ვიღაცა ადგილობრივ აზნაურთან, აზნაურაც იყო. ხო, იომენთან. ანუ ეგ ინსტიტუტები ძალიან მნიშვნელოვანი. ინგლისში ბევრად უფრო განვითარება მაღალ დონეზე იყო ტოლერანტობა. ყოველ შემთხვევაში მე-18 საუკუნის აქეთ და ამიტომ იგივე ფრანგი ჰუგენოტები ან ფრანგები რომელიც ზოგადად იჩაგრებოდნენ საფრანგეთში, გარბოდნენ ინგლისში და მე ინგლისში აკეთებდნენ ბევრ რაღაცას და ინგლისში ექონათ წვლილი და ამიტომ ინგლისი ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითია იმისა, თუ რა მნიშვნელოვანი არის ინსტიტუტები. ძალიან კარგი მაგალითი ამ ინსტიტუტების მნიშვნელობის არის ბოტსვანა, პატარა ქვეყანა სამხრეთ აფრიკის გვერდზე, არის ქვეყანა, რომელიც 80-იან წლებში იზრდებოდა ყველაზე სწრაფად მსოფლიოში, იზრდებოდა რაღაც 10%, უფრო სწრაფად ვიდრე კორეა, უფრო სწრაფად ვიდრე სინგაპური, უფრო სწრაფად ვიდრე ჩინეთი იმ პერიოდში. და ძალიან საინტერესო არის, ორი მიზეზი არის. ერთი არის ის, რომ ბოტსვანას აქვს ალმასები, მაგრამ ზოგადად ცნობილია, რომ ბუნებრივი რესურსები არ არის საკმარისი მარტო ზრდისთვის, იმიტომ რომ შეიძლება კონდეს ქვეყანას ბუნებრივი რესურსები, მაგრამ აბსოლუტურად არასწორად გამოიყენოს და როგორც კი ბუმი ბუნებრივი რესურსებზე მთავრდება, ქვეყანასაც შეექმნას პრობლემები და ამის მაგალითია მაგალითად რუსეთი. მაგრამ მეორე, როგორც აღმოჩნდა, ბოტსვანა იყო ერთადერთი ყოფილი კოლონია აფრიკაში, რომელმაც ყველა ინსტიტუტი შეინარჩუნა, რაც კი ბრიტანეთმა დატოვა. ანუ პარლამენტი, სასამართლო, ყველაფერი დატოვა. ანუ ბევრ ქვეყანაში, უმეტესობა ყოფილ კოლონიებში, კოლონიზატორების წასვლასთან ერთად იმ ქვეყნებმა უარი თქვეს ყველაფერზე, რაც კოლონიზატორებმა დატოვეს. მაგრამ ამათ არა, ამათ შეინარჩუნეს კანონის უზენაესობა, ამათ შეინარჩუნეს საკუთრების უფლება, რაც მაშინ ჰქონდა და შესაბამისად ერთ-ერთი ახსნა, რთული სათქმელია, რამდენად ეს არის ერთადერთი ახსნა, მაგრამ ერთ-ერთი ახსნა იმისა, რომ ბოტსვანა იზრდებოდა ასე სწრაფად და ასე სტაბილურად მთელი დეკადის ცოტა მეტის განმავლობაში, არის სწორედ ეს ინსტიტუტები. ამიტომ ინსტიტუტების ძალიან მნიშვნელოვანი არის და ერთ-ერთი გაკვეთილი რაც შეგვიძლია გამოვიტანოთ ამ ისტორიიდან, ის ქვეყნები, სადაც ინსტიტუტები არ მუშაობს, როგორც წესი, არ იზრდება სწრაფად და ის ქვეყნები, სადაც ინსტიტუტები მუშაობს, ისინი იზრდებიან უფრო სწრაფად. და ეგეც ეკონომიკა არის, შეიძლება არ იყოს მაკროეკონომიკა კლასიკური გაგებით, ან შეიძლება არ იყოს მთლიანად ეკონომიკა და ისტორიაც უფრო არის, მაგრამ ძალიან საინტერესო მაკროეკონომისტები, ისეთები როგორც არიან
და რომ ასემუგლო მაგალითად მუშაობენ მათ შორის ამ საკითხებზეც და შესაბამისად ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი არის ინსტიტუტების როლი ზოგადად მნიშვნელოვანი არის. ანუ ძალიან ბევრი რაღაცა არის ეკონომიკაში, ან პრაქტიკულად შეუძლებელი არის ახლა ეს ყველაფერი მოვყვე მით უმეტეს დალაგებულად და მე რაღაც ვატყობ რომ ეს დალაგებულად არ გამომივიდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეკონომიკა მართლა საინტერესო არის, ეკონომიკა მართლა მნიშვნელოვანი არის და პრინციპში ჩვენ ძალიან გვჭირდება კარგი ეკონომისტები. აი დაახლოებით ეს იყო რაც მინდოდა მე თქვა ეკონომიკაზე, ეკონომიკა კარგი, ეკონომიკა მართლა საინტერესო არის, ეკონომიკაში არის ძალიან ბევრი აღმოსაჩენი, ძალიან ბევრი რაღაცა იგივე კრიზისები რო ავიღოთ, ხო? ჩვენ რო შევხედოთ კრიზისების ისტორიას, კრიზისები ყოველთვის არის ახალი. იმიტომ რომ მაკროეკონომისტები ან ფინანსური ეკონომისტები ისინი სწავლობენ იმას თუ რატომ მოხდა კრიზისი და როგორც წესი ის კრიზისი მასშტაბურად აღარ მეორდება. ან თუ მეორდება ეს იმიტომ რომ ხალხი არ სწავლობს გაკვეთილებს. თუ იმის გამო რომ თავის დროზე ეკონომისტებმა დაადგინეს რომ არ შეიძლება ვთქვათ რეზერვების გაყიდვა კურსის დაცვის მიზნით, იმიტომ რომ ამას მოყვება უარესი გაუფასურება. უმეტესობა ქვეყნების ამას არ აკეთებს და თუ აკეთებს, თუ მაინდა-მაინც ცდილობს რეზერვები დაეჭროს კურსი, ეს თარდება როგორც წესი ცუდად. ეხლა ბოლო კრიზისი რაც მოხდა, გლობალური ფინანსური კრიზისი მოხდა, ისევ იყო სრულიად ახალი. ყველა კრიზისი არის ახალი, ყველა კრიზისი აქვს თავის თაობა. ეს ბოლო კრიზისი რაც მოხდა, იმასაც თავისი მიზეზი ჰქონდა და ეხლა იმ შეცდომებს, რა შეცდომებიც იქნა დაშვებული, აღარავინ აღარ დაუშვეს, იმიტომ რომ მეტნაკლებად იცის ხალხმა რა რისი ბრალი იყო ეს გლობალური ფინანსური კრიზისი 2007-8 წლებში, ხო? ამიტომ როგორც უკვე თქვი, მაკროეკონომიკა ახალგაზრდა არის და ძალიან ბევრი რაღაცა ჩვენ მაკროეკონომისტები უბრალოდ არ ვიცით. უბრალოდ იმიტომ რომ არ შეგხვედრია, უბრალოდ იმიტომ რომ ჩვენ ყველა კანონზო მიერება რაც კი ეკონომიკაში არის არ ვიცით. მაგრამ ეს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის ეკონომიკას, იმიტომ რომ აღმოსაჩენი და გამოსაკვლევი ძალიან ბევრი არის. და მით უმეტეს საინტერესო არის რომ ამას ამ ინტერესთან ერთად მოდის მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობა და ეს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის მაკროეკონომისტის საქმიანობას, ეს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის უფრო ფრთხილი უნდა იყოს, მაგრამ უფრო საინტერესო არის პოლიტიკის შემუშავება, უფრო საინტერესო არის კვლევა იმისა თუ რა მოხდა და რატომ მოხდა ისე როგორც მოხდა. ამიტომ ის რომ ძალიან ბევრი რაღაცა არის შესაქმნელი, ის რომ ძალიან ბევრი რაღაცა არის აღმოსაჩენი, მე მგონი ძალიან მიმზიდველს ხდის ყოველ შემთხვევაში ჩემთვის მაკროეკონომიკას და ზოგადად ეკონომიკას. ხო, ეკონომიკა არის ძალიან ახალგაზრდა და რაც მეტი ეკონომისტი, რაც მეტი კარგი ეკონომისტი იქნება, მით უფრო სწრაფად წავა ეს მეცნიერება წინ და მით უფრო მეტი გვეცოდინება ჩვენ იმაზე თუ როგორ მოქმედებს სოციუმი. იმიტომ რომ ეკონომისტებს, ისე როგორც ფიზიკოსებს აქვს ამბიცია, რომ ჩათვალონ რომ ყველაფერი რაც ხდება ეკონომიკური მიზეზების გამო. ფიზიკოსები ამბობენ რომ ყველაფერი რაც ხდება არის ფიზიკის კანონები და მართლებიც არიან. მაგრამ რაც ხდება სოციუმში ხდება იმიტომ რომ ამას აქვს რაღაცა ეკონომიკური მიზეზი და ეს კიდე ერთი მიზეზია იმისა თუ რატო არის ეკონომიკა ასეთ საინტერესო და მნიშვნელოვანი. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, მაგრამ მე მგონი არა მარტო ჩემთვის. ეს ძალიან კაი კითხვა არის. ზოგჯერ ეს გამართლების ამბავი შეიძლება იყოს, მაგალითად ჩვენ და თხილი. ზოგჯერ შეიძლება ისტორიული იყოს, მაგალითად ჩვენ და ღვინო, იმიტომ რომ ჩვენ შესაძლებელია ვერავის ვერ გაუწევთ კონკურენციას ისეთ მსხვილ წარმოებლებს, როგორიც არის სიტყვაზე საფრანგეთი ან კალიფორნია ან ჩილე, სადაც ბევრი არის, მაგრამ ესეც წარმოადგენს ჩვენ შედარებით უპირატესობას, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში ყოველ შემთხვევაში არსებობს თეორია ადამიანის თეორიას ვეთანხმები, რომ ჩვენ ვართ ღვინის სამშობლო რაღაც კუთხით, ამიტომ ჩვენ გვაქვს შედარებით უპირატესობა დრო, რომლის განმავლობაში ჩვენ აი ამ ღვინოს ვუშვებით, ეს არის. მაგრამ ზოგჯერ შეიძლება იყოს გამართლება, როგორც იყო მაგალითად სამხრეთ კორეაში. სამხრეთ კორეაში, რომელიც იყო პრაქტიკულად აგრარული ქვეყანა, კორეის ომის მერე, იყო ძალიან საინტერესო ტიპი, გენერალი პაკი, რომელიც იყო დიქტატორი, მაინდა-მაინც კარგი ადამიანი არ იყო, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ბოლოში მოკლეს, მაგრამ მაგას ჰქონდა ძალიან ისეთი ვიზიონერული ხედვა. ის
იმას გაუმართლა, მაგალითად LG-სთან მიმართებაში, ხო, მაგრამ ის მიხვდა, რომ ნიშა, რომელიც შეიძლება სამხრეთ კორეამ დაიკავოს, არის იაფი ელექტრონიკა. და მთელი ეს LG, Samsung, მთელი ეს ეგრეთ წოდებული ჩვეულებები, მსხვილი კორეული კორპორაციები მეტნაკლებად მის დაახლოებული პირების იყო, ანუ ეს ეგრეთ წოდებული ქრონი კაპიტალიზმი მაშინ მუშაობდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის თვითონ ეუბნებოდა ვის რა უნდა გააკეთებინა. LG-ს რამდენიც მე ვიცი თუ ეს ურბანული მითი არა, LG-ს ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა ტექსტილის გამოშვების. ის რაც მერე მაგალითად გააკეთა ბანგლადეშმა და ვიეტნამმა, საიდანაც ძირითადად მოდის ჩვენთან ტექსტილი, ხო? მაგრამ მან პრაქტიკულად დაურეკა LG-ს ფლობელს და უთხრა, რომ არა, შენ გამოვშვებ ელექტრონიკას. მე მომთხოვა არა ტექსტილი მინდო, მომთხოვა მაშინ ხეს გაჩეხავ სადაც ჩრდილოეთში. ანუ რეალურად გამოიცნო. ანუ ის რომ სამხრეთ კორეამ იპოვა ეს ნიშა და რეალურად ეხლა იაფი ელექტრონიკა იმ პერიოდში არ იყო და დღეს ელექტრონიკის ბაზრის დიდი ნაწილი არის Samsung-ი, ხო? არის აი მოდის იქიდან. Samsung-ი თავის დროზე იყო ბრინჯის წარმოებელი კომპანია თუ არ ვცდები, ხო? ანუ გამართლებაზე არის, რამდენად გაგიმართლებს, რამდენად იპოვი ნიშას. რა თქმა უნდა, ამას სჭირდება უბრალოდ კონკურენტუნარობის შეფასება რა სექტორში შეიძლება ქონდეს კონკურენტუნარიანობა, ხო? აი იგივე ჰაბის იდეა არის ერთის მხრივ თითქოს ზედაპირზეა, მაგრამ მეორეს მხრივ რაღაცა დრო დაჭირდა იმას, რომ პრინციპში დაგვეფიქსირებინა, რომ ჩვენზე შეიძლება გაიაროს ტრანსპორტმა, სატრანსპორტო ნაკადებმა. ხო? ამიტომ ფიქრი და გამართლების ამბავიც არის. სინგაპურის პლუსებთან ერთად მინუსებიც ჰქონდა. სინგაპური იყო ავტორიტარული ქვეყანა, სადაც პირადი და პოლიტიკური თავისუფლება ბევრად დაბალ დონეზე იყო ვიდრე ეკონომიკური, ანუ არანაირ თავისუფალ პრესაზე და ოპოზიციურ პარტიებზე ლაპარაკი არ იყო საერთოდ. სინგაპურს გაუმართლა დიქტატორში. დიქტატორში გამართლებას მნიშვნელოვანი არის. ყველას არ გაუმართლა, ხო? ამიტომ რაც შეეხება ინვესტორების მოზიდვას, გადასახადების შემცირებით, ეს თავის დროზე ჯერ კიდევ დავით აღმაშენებელმა გააკეთა, ხო? ქართველები იხდნენ უფრო მაღალ გადასახადებს, ვიდრე სომხები და არაბები, ხო, რამდენიც მე მახსოვს. იმიტომ რომ ლოგიკა იყო, რომ ქართველები მაინც არსად არ წავდნენ და ისინი ჯობია ჩვენთან იყვნენ. ხო, ამიტომ ეგ ვთქვათ სინგაპურის გამოგონილი არ არის. მე არ მგონია ხა ლიკვანიუს საკითხული კონდეს დავით აღმაშენებელის შესახებ, მაგრამ კარგი იქნებოდა ეს რაც ირონიული. მაგრამ ცუდი იდეა არ არის. ანუ ზოგადად განსაკუთრებით მემარჯვენე ეკონომისტების აზრით გადასახადების შემცირება მნიშვნელოვანი სტიმული არის ეკონომიკური განვითარების. მე არ მგონია რომ ეს ზრდის სტიმული იყოს, ანუ ზრდა არ გაიზრდება, ვთქვათ 2%-ული პუნქტით მარტო იმიტომ რომ ჩვენ გადასახადებს შევამცირებთ, მაგრამ ერთჯერადი ნახტომი ნამდვილად იქნება. ანუ ეს იქნება, ვთქვათ, ეკონომიკაში არის განსხვავება დონის და ზრდის ტემპებს შორის. ანუ დონე გაიზრდება ერთჯერადად, მაგრამ ზრდის ტემპები არ შეიცვლება. ანუ უბრალოდ უფრო მაღალი დონიდან დავიწყეთ იგივე სიჩქარის ზრდას. ზოგადად ინვესტიციები არის ჩვენთვის საერთოდ მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ჩვენთან ტრადიციულად დაბალი დანაზოგი არის, ბევრი მიზეზის გამო, ერთი იმიტომ რომ ჩვენ შემოსავლები დაბალი გვაქვს, ამიტომ დაზოგვა რთული არის და მეორე იმიტომ რომ ჩვენ მაინც ხვალინდელ დღეს ნაკლებად ვაფასებთ. ხო, ეს არნიშნავს, ეს არ არის ვთქვათ კარგი და ცუდი, ეგეთი ხალხი ვართ, ხო? ხელფასამდე არავის არ რჩება ფული, მაშინ როცა ვთქვათ ჩინეთში როდესაც ჩვენს დაბალი შემოსავლები ქონდა ბევრად, მაინც რაღაც 40-50% შეიძლება ყოფილიყო დანაზოგში, ხო? იმიტომ რომ ჩინელებისთვის გარკვეულწილად ხვალინდელი დღე უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ჩვენთვის. ისედაც ეს არ არის კარგი ცუდი შეფასება, ასეა. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის უცხოური ინვესტიციები, ის რასაც ჩვენ ვერ მივაზრებთ ჩვენ ფირმებს, ჩვენი დანაზოგის წყაროთ, ჩვენ გვჭირდება რაღაცნაირად ეს შევავსოთ გარედან, ხო? ანუ ფული უნდა ინვესტიციები უნდა შემოდიოს გარედან. ამიტომ ნებისმიერი გზა, რომელიც ინვესტორს მისცემს სტიმულს, რომ მოვიდეს აქ და არა ჩვენს მაგვარ სხვა ქვეყანაში, იმიტომ რომ რეალურად ინვესტორისთვის არ აქვს მნიშვნელობა საჩავა ის. ინვესტორისთვის განსხვავება ჩვენს და ჩვენს გამშვენებს შორის არის მარტო სახელში, მეტი არაფერი მას შესახებ არ იცი, ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა მოვიზიდოთ ხალხი, ჩვენ უნდა გავაპიაროთ საქართველოს, ჩვენ უნდა შევქმნათ პირობები, ერთ-ერთი შეიძლება იყოს ეს, მაგრამ ნებისმიერი სხვა მეთოდი ინვესტორების მოზიდვისა და ინვესტორების აქ დავიტოვოთ ეს ინვესტორები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. როგორიც არ უნდა იყოს ის. რა თქმა უნდა, ქართველობა არ უნდა დავკარგოთ ამ დროს, მაგრამ
მაგრამ ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ინვესტიციები ძალიან მნიშვნელოვანი არის. კი. იგივე სინგაპურში ორგანოთა ეროვნული ბანკის ნაცვლად ჰქონდა ვიცოდი რომ ვიღაცა იკითხა და კი, ეროვნული ბანკის ნაცვლად. ეგეც ეროვნული ბანკია პრაქტიკულად, რას დაარქმევ თეატრში ვარ და ვარდის სუნი აქვს მიუხედავად იმისა, რაც დაარქმევ, ხო? მაგრამ განსხვავება არის მონეტარულ რეჟიმში. სავალუტო საბჭო გულისხმობს რას? ჩვენ ვართ ხისტად მიბმული რაღაცა უცხოურ ვალუტაზე და გვაქვს ამ უცხოურ ვალუტაში რეზერვები და ჩვენი ვალუტა გვაქვს ზუსტად იმდენი, რამესაც რეზერვები გვაძლევს საშუალებას, ხო? განსხვავებით ჩვეულებრივ ფიქსირებიდან, ხო? სინგაპურში არის, ჰონკონგში არის რამდენიც მე ვიცი კლასიკური მაგალითი აი ამ მონეტარი ასორიტის და სავალუტო საბჭოში. სინგაპურის და ჰონკონგის უპირატესობა არის დადებითი სავაჭრო ბალანსი და დადებითი მიმდევარი ანგარიშის ბალანსი. რაც იმას ნიშნავს, რომ იქ ვალუტა მუდმივად შემოდის უფრო მეტი ვიდრე გადის. შესაბამისად, მაგათ აქვს საშუალება თუნდაც გაზარდონ ფულის მასა, როგორც ამ ვალუტის შემოდინებასთან ერთად. თუ ქვეყანას აქვს უარყოფითი სავაჭრო ბალანსი, როგორც ჩვენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა ვალუტა მუდმივად გავა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მუდმივად უნდა შევამციროთ ფულის მიწოდება. იმისათვის რომ ჩვენ არ შევამციროთ ფულის მიწოდების შემცირებას შეიძლება მოყვეს დეფლაციური სპირალი. მიუხედავად იმისა, რას ამბობენ განსაკუთრებით მემარჯვენე ეკონომისტები, დეფლაციური სპირალი არის ცუდი. იმიტომ რომ კი კლასიკურ утопიურ სამყაროში სადაც შენიცი რომ შენი მსხვილობით უნარი არ შეიცვლება შენ თანახმარა ხარ რომ შეგემცემ ხელფასი, მაგრამ ჩვენთან რო ეთყვი რომ იცი აი ფასები შემცირდა და მოდი შენ 100 ლარით ნაკლებს გადაგიხდი, არარეალური, არავინ არ დათანხმდება მაგაზე. და შესაბამისად დაიზრდება უმუშევრობა და შესაბამისად ხო, ჩვეულებრივი დეფლაციური სპირალი რაც არის. ამიტომ ეგ ცუდი მომენტი არის. ამის საწინააღმდეგო ჩვენ თუ გვინდა დავიჭიროთ კურსი და ჩვენ გვინდა ვალუტა არ გავიდეს, უნდა ავწიოთ საპროცენტო განაკვეთები. მაგრამ საპროცენტო განაკვეთების აწევა ცუდია, იმიტომ რომ ეს ეკონომიკურ ზრდას ურტყავს. მაგალითისთვის ბალტიისპირეთის ქვეყნები, რომელთაც ასევე ჰქონდათ ფიქსირებული გაზრდილი კურსი და რომელსაც ყველანაირად დაიცვეს ეს ფიქსირებული გაზრდილი კურსი 2007 წლებში, იქ ეკონომიკური ზრდა იყოს რაღაც -17, -20%. -17, ეს არის ძალიან ცუდი. ჩვენთან ყველაზე ცუდი წელი რაც კი იყო 21 საუკუნეში არის 2009, სადაც იყო -3.3.9% და მაშინაც მძიმე სიტუაცია იყო ძალიან. 5ჯერ მაგაზე მეტი ეკონომიკური ვარდნა ეს არის დიდი დეპრესია იყო 25%, ხო? ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ არსებობს რაღაცა არგუმენტები თითქოს სავალუტო საბჭო კარგია და კურსი დავაფიქსიროთ და შემდეგ ჩვენს პირობებში ეს არ იმუშავებს. იმიტომ რომ იგივე არგენტინა რო ავიღოთ. ყოველ ჰონკონგი და სინგაპურისთვის არის არგენტინა. და არგენტინაში იყო სავალუტო საბჭო, იყო მცდელობა 2000 წელი იყო თუ არ ვშთევთ 2001 და ეს დამთავრდა ძალიან ცუდად. არგენტინას მაინც მოუწია გაუფასურება, ჯერ დევალვაცია, მერე გაუფასურება და მაინც შეიქმნა პრობლემები. კი, გასაგებია რომ იქ არ იყო სწორი ფისკალური პოლიტიკა, იქ არ იყო სწორი რაღაცა, მაგრამ ეგ ნიშნავს იმას, რომ გარანტია იმისა, რომ სავალუტო საბჭო იმუშავებს არ არსებობს. ამიტომ მე მაინც გონია, რომ დამოუკიდებელი მონეტარული პოლიტიკა ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არის და ბევრად უფრო მოქნილი ინსტრუმენტი არის ვიდრე აი სავალუტო საბჭოს არსებობა. ამიტომ კი, სინგაპურში იყო, ჰონკონგში არის კიდეც, რაღაც ქვეყნებში არის, მაგრამ მე არ მგონია, რომ ჩვენთან იმუშავებს. მე საერთოდ არ მგონია, რომ ინვესტორისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს კურსის სტაბილობას. ესე რომ იყოს ჩვენზე ბევრად უფრო მერყევი კურსის ქვეყნებში არ შევიდოდა საერთოდ ინვესტორი, მაგრამ შედის. ხო? ჩვენ კი გასაგებია, ეხლა ეს პერიოდი გაუფასურება ძალიან მტკივნეული და ცუდი პერიოდი იყო. ძირითადად სოციალურად ძირითადად იმის გამო, რომ დოლარიზაცია სესხების მაღალი, მაგრამ თავისთავად ლარი, გრძელვადიანი ისტორია რო ავიღოთ, ერთ-ერთ ყველა ეს და პრინციპს ყოფილსაბჭოთა კავშირში თუ არ ჩავთვლით ბალტიისპირა ქვეყნებს, ყველა სტაბილური ვალუტა არის. რუსეთს 2ჯერ 3-0 ჩამოაჭრეს, რამდენიც მე მახსოვს, ერთხელ მაინც აზერბაიჯანს ჩამოაჭრეს, თურქეთში იყო დენომინაცია რამდენიმე წლის წინ. ხო, ჩვენ ბევრად უფრო სტაბილური ვალუტა გვაქვს. იმ ქვეყნებში სადაც არ არის ეს სტაბილური ვალუტა, ინვესტიციები მაინც შედის. ამიტომ მე არ ვთვლი, რომ ფიქსირებული კურსი ან სტაბილური კურსი რამდენიმე აუცილებელ პირობას წარმოადგენს, ან საკმარის პირობას წარმოადგენს ინვესტიციებს. ეკონომიკის როგორც მეცნიერების მნიშვნელოვანი, არ ვიცი, პრობლემა, მაგრამ მნიშვნელოვანი
დამახასიათებელი თვისება არის მისი იდეოლოგიზირება და პოლიტიზირება. ანუ ძალიან ხშირ შემთხვევებში მარტო ეკონომიკური თეორია მის შესახებ რა მოხდება, როდესაც რაღაც გავაკეთებ, ცალკე განყენებულად არ არსებობს, ხო? ამას ყოველთვის აქვს საფუძვლად რაღაცა იდეოლოგია. ხო, ანუ არგუმენტები შეიძლება ჰქონდეს როგორც სოციალისტურ ეკონომიკას, სიტყვაზე მემარცხენე ეკონომიკას, ისე მემარჯვენე ეკონომიკას, ისე კეინსიანორს, რომელიც მიუხედავად იმისა, თუ რას ამბობენ ლიბერტარიანელები, მაინც ცენტრისტული უფროა. ოკეი? და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია მნიშვნელოვანი ბევრი რაღაც არის დამოკიდებული იმაზე, თუ რა პოლიტიკური სიტუაცია არის ქვეყანაში. ხო? ჩვენ შეიძლება გქონდეს სიტუაცია, როდესაც ქვეყანაში მემარცხენე მთავრობა არის და მაშინ ეკონომიკა, რომელსაც მემარცხენე მთავრობა ატარებს, უფრო მემარცხენეა, ან შეიძლება იყოს მემარჯვენე. ხო? შეიძლება იყოს სიტუაცია, როდესაც მემარჯვენე ქვეყანა გახდება მემარცხენე. შვედეთი, რომელიც ძალიან ისეთი სტანდარტული მაგალითია ზოგადად სკანდინავია welfare economy-ის, ხო? როდესაც სოციალისტები ამბობენ, რომ აი რატომ მოგაქვთ მაგალითად საბჭოთა კავშირი, როცა შვედეთში ეს ყველაფერი მუშაობს. შვედეთი არის მაგალითი იმისა, როგორ შეიცვალა პრინციპში მემარჯვენე ეკონომიკა მემარცხენეთი. უბრალოდ მაგათ ჰქონდათ ამის ფუფუნება. უბრალოდ შვედეთი იმდენად მდიდარი გახდა, რომ გადასვლა, რომ გააზრდა სახელმწიფო სოციალური პასუხისმგებლობის იყო შესაძლებელი. მაგრამ გაიზარდა შვედეთი ჯერ ერთი თავიდან როგორც მემარჯვენე ქვეყანა, უფრო, იმიტომ რომ სოციალისტები მოვიდნენ თუ არ ვცდები 50-60-იანების დასაწყისი იყო, ზუსტად არ მახსოვს და ვერ დავიჩემებ, მაგრამ სადღაც მაგ დროს, მაგრამ მანამდე იყო ეკონომიკა, სადაც იყო მცირე სახელმწიფო, პატარა მთავრობა იყო ნაკლები ჩარევა, შედარებით დაბალი გადასახადები ვიდრე ახლა, უბრალოდ მერე ქვეყანამ აღმოაჩინა, რომ აქვს ფუფუნება იყოს სოციალურად უფრო პასუხისმგებელი ვიდრე ადრე და ეხლა გვაქვს ის, რაც გვაქვს. მაღალი გადასახადები, მაგრამ მაღალი ხარჯები ასევე. ხო? ამიტომ რთული სათქმელი რაც შეეხება მოდელების შედარებას, ეგ თავისთავად ძირითადი, ასე ვთქვათ, განხეთქილების ვაშლი არის თუნდაც კეინსიანელებს და მემარჯვენე ეკონომისტებს შორის, ხო? იმიტომ რომ ვთქვათ 30-იანი 40-იანი წლები ითვლებოდა, რომ კეინსიანურმა ეკონომიკამ და კეინსიანურმა პოლიტიკამ გამოიყვანა ამერიკა დეფიციტურმა ხარჯვამ რეალურად, იმიტომ რომ კეინსის ტრადიციული კეინსიანიზმი არის ფისკალური პოლიტიკაზე ორიენტირება, დეფიციტურმა ხარჯვამ გამოიყვანა ამერიკა ვთქვათ კრიზისიდან. სინამდვილეში ალბათ კრიზისიდან გამოსვლა დაიწყო უკვე მეორე მსოფლიო ომის დროს, როდესაც დეფიციტური ხარჯვა ბევრად უფრო მაღალი იყო, სადღაც 30% GDP-ის 28. ხო? მერე მოვიდნენ მონეტარისტები, მერე მოვიდა ნეოკლასიკოსები და ლუკასის კრიტიკა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო იმაში, თუ როგორ შეიცვალა ზოგადად ეკონომიკური ხედვა და ეს რაციონალური მოლოდინის თეორია და ეს იყო პრინციპში ნეოკლასიკური ეკონომიკა, რომელმაც გარკვეულწილად გაიმარჯვა იმ პერიოდში კეინსიანურ ეკონომიკაზე და რაღაცა პერიოდის განმავლობაში დომინირებდა ის. განსაკუთრებით იგივე 80-იან წლებში მაგალითად, ხო, ეს რეიგანის პერიოდი და ამ შემდეგ უფრო მემარჯვენე ნეოკლასიციზმი არის მცდელობა, არის ეგეთი რეალური ბიზნეს ციკლების თეორია კიდლან პრესკოტის, რომელიც ყველაფერს ბიზნეს ციკლებს ხნის წმინდა ნეოკლასიკური მოტივებიდან გამომდინარე. ხო, იმას თავის მინუსები აქვს, იმიტომ რომ ის ამბობს, რომ ბიზნეს ციკლები ტექნოლოგიურ ციკლებთან არის დაკავშირებული, მაგრამ მე დღემდე ვერ წარმოვიდგენია ტექნოლოგიის გაუარესება, როგორ შეიძლება იყოს მასშტაბური თუ არ მოხდა მესამე მსოფლიო ომი. მაგრამ, ყოველ შემთხვევაში არის. და მერე ეხლა ჩვენ გვაქვს ნეოკეინსიანიზმის აღზევება ისევ, იმიტომ რომ პრინციპში გლობალური ფინანსური კრიზისი და მის შემდგომი პერიოდი უფრო ნეოკეინსიანელების, ვთქვათ, კეინსიანელების უფრო წარმატებული იყო. ამიტომ ისე და ისე იმის გამო, რომ ჩვენ ძალიან ბევრი რაღაცა არ ვიცით, ჩვენ ბოლომდე არ ვიცით, რომელი მოდელია სწორი. პლუსი ეკონომიკის არის ის, რომ ეკონომიკა ვითარდება ყოველ შემდგომ განვითარებასთან ერთად, ყოველ შემდგომ ცვლილებასთან ერთად, იქნება ეს პოლიტიკაში თუ იქნება ეს ისტორიაში. და ამიტომ დღევანდელი ნეოკეინსიანური მოდელები მაგალითად მნიშვნელოვნად დაფუძნებულია იმაზე, რასაც თავის არის ლუკასი, ხო, იგივე რაციონალური მოლოდინის ნაწილი არის მნიშვნელოვანი, მიკრო საფუძვლები არის მნიშვნელოვანი, ის რაც არ ქონდა, თქვათ, ჩვეულებრივ ISLM მოდელებს 30-იან 40-იან წლებში. ხო? ჩვენ ანუ ეს ნელ-ნელა მიდის წინ. იგივე ნებისმიერ ფიზიკაში იგივე, ხო? ფიზიკაში დიდი ხნის მანძილზე სუფევდა ნიუტონის მექანიკა, ხო?
რომელიც არის ევკლიდურ სივრცეში დაბალ სიჩქარეებზე ყველაფერი გადასარევად იხსნება. მაგრამ მე აღმოჩნდა რომ მაღალ სიჩქარეებზე სულ სხვა რაღაცა მუშაობს, ხო? მე იყო მინკოვსკი და მე იყო აინშტაინი, რომელმაც ეს ფარდობითობის თეორია შექმნა, ხო? და პუანკარე, რომელმაც თითქმის შექმნა ვერაცოდ დააკდა, ხო? ამიტომ ეს დღეს ფარდობითობის თეორია ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეიძლება არ ვაქცევთ ამას ყურადღებას, GPS-ი, რომელიც დღეს ნებისმიერ ტელეფონში არის, ზუსტად მუშაობს მარტო იმიტომ, რომ ის ითვალისწინებს ფარდობითობის თეორიას, ის რომ ითვალისწინებს მარტო ნიუტონის მექანიკას, 2-3 შეიძლება 4 კილომეტრის შეცდომა იქნებოდა ყოველ იმაზე, ხო? ამიტომ ეს ისევე როგორც ფიზიკა ვითარდება, ფიზიკა უბრალოდ უფრო არ მინდა ვთქვა მარტივი, მაგრამ უფრო ისეთ სწორხაზოვანია, იმიტომ რომ ნათლად ჩანს შეცდომა შემთხვევითობის როლი, უფრო დაბალია, ხო, ჩვენ გადავდივართ ნიუტონიდან ფარდობითობის თეორიაზე და მანამდე იყო თქვა არისტოტელე, რომელიც კიდე რაღაცებს თვლიდა და ის სანამ არ შეამოწმეს, თქვა ყველას ეგონა, რომ მართალი იყო რა, რომ ბუმბული უფრო ნელა უნდა ეცემოდეს, ვიდრე ბურთი. ანუ დიდი ბურთი უფრო სწრაფად უნდა ეცემოდეს, ვიდრე პატარა ბურთი, ხო? მაგრამ ნელ-ნელა ეს გზა გამლო ფიზიკა. ხო და ბევრი რაღაცა შეიცვალა, ხო? იგივე ბრტყელი დედამიწიდან გადასვლა რგვალ დედამიწაზე, იმიტომ რომ ჩვენთვის ჩვენ მოკლე მანძილებისთვის დედამიწა ბრტყელი არის. ჩვენ საერთოდ არ გვჭირდება იმის აღქმა, რომ დედამიწა რგვალი არის. ჩვენთვის არანაირი გადამწყვეტი მნიშვნელობა